მოგესალმებით, მედია კავშირი ობიექტივი ჩვეულ რეჟიმში განაგრძობს მაუწყებლობას ჩვენ ვართ ტალღაზე FM 105.0. ამავდროულად ჩვენს რადიო მსმენელებს შეუძლიათ პირდაპირ ეთერში ინტერნეტის საშუალებით გადევნოთ თვალყური ინტერნეტ ტელევიზიის საშუალებით www.objektivi.net ამის სამარხზე. მე გახლავართ წამყვანი მურმან პატარაია. ჩემი დღევანდელი სტუმარია ახალგაზრდა თავისუფალი დემოკრატების თავმჯდომარე სულხან ხონტი. სულხან, მოგესალმებით, დიდი მადლობა ობზანებისთვის, დიდი მადლობა იმისათვის, რომ დაგვითმეთ რო და ამ ერთი საათის განმავლობაში ვისაუბრებთ იმ საინტერესო თემებზე, რაც ბოლო პერიოდში ჩვენ ქვეყანაში განვითარდა, არა მარტო ჩვენ ქვეყანაში განვითარებულ მოვლენებზე, არამედ იმ სიტუაციაზეც, თვითონ რაც შეეხება თქვენს პარტიას, თქვენს ბიზნესს, თქვენს ამოცანებს, თქვენს მიერ განხორციელებულ ღონისძიებებს, აქტივობებს. თუმცა მიუხედავად ამისა, რა ყველა საინტერესო პროცესები მაინც ბოლო დრო საქართველოში განვითარდა, არა მარტო საინტერესო, არამედ ძალიან ტკივნეული პროცესები. Ну, моклет, ყველაზე მთავარი 26 მაისის მოვლენების შეფასება და თქვენი აზრი ამასთან დაკავშირებით. А, მოგესალმებით პირველ რიგში, დიდი მადლობა მოწვევისთვის. А, ის რაც მოხდა 26 მაისს, რომელიც საზოგადოებაში არ უნდა მოხდარიყო, როგორი განვითარებულიც არ უნდა ყოფილიყო ესე თუ ის სახელმწიფო ბუნებრივია შეფასება, პირველი შეფასებები რაც იქნებოდა, ბუნებრივია იქნებოდა ემოციური ნებისმიერ შემთხვევაში და შემდეგ ასე ვთქვათ, а გამოდის უკვე ძალიან ისეთი რაციონალური, ძალიან კონკრეტული შეფასებები აღნიშნული სიტუაციებს. რაც შეეხება ჩვენ შეფასებას, ჩვენ ამ ეს თქვით არაერთხელ თავისუფალმა დემოკრატებმა და კიდევ ერთხელ გავიმეორებ ჩემი აზრით, როგორც მოქალაქის აზრით და როგორც პოლიტიკური სუბიექტის წარმომადგენლის აზრითაც, ბუნებრივია ეს იყო ხელისუფლების ნამდვილი სახის ჩვენება, რომელიც მას საკუთარ საზოგადოებას აჩვენა და რამს გულისხმობ ამაში. მთელი ამ წლების მანძილზე იყო კონკრეტული კითხვები, რა საშენებს ასე ვთქვათ ნაციონალურ მოძრაობა, რა ტიპის პოლიტიკურ სისტემას ქმნის საქართველოში. Იყო ძალიან ბევრი სკეპტიციზმი იმასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის დემოკრატია, რასაც ისინი ქმნიან და ასე შემდეგ, თუმცა საზოგადოებაში იყო ნაწილი, რომ ჩვენთან დემოკრატია, ასე ვთქვათ, როგორც პოლიტიკური სისტემა არავითარ ტრადიციას არ ეფუძნება და მას ჭირდება რაღაც ძალიან მკვეთრი კონკრეტული რეფორმები და ასე შემდეგ. ანუ მაინც დისკუსი მიდიოდა ამასთან დაკავშირებით, რა იყო 26 მაისი იყო პასუხი ყველასათვის. რასაც ჩვენ ასე ვთქვათ ის მოქალაქეები, რომლებიც თუმცა სულხან მოკაცრავად რო გაწვეტინებ, არა მარტო 26 მაისი, მე ვერ ვიტყვი ესე ცალსახად, რომ მარტო 26 მაისი იყო პასუხი, იმიტომ რომ ჩვენ გამოვიარეთ 2007 წელი, ჩვენ გამოვიარეთ 2009 წელს და ნუ ყოველ შემთხვევაში ის ადამიანები, ვინც პროცესში მონაწილეობდა, იმათ მოყოლამ კარგად იციან ნამდვილი სახე. მე ვსაუბრობ იმ ადამიანებზე, რომელთაც კიდე რაღაც ნაცნობი იმედი ჰქონდათ, ხო? არ გააჩნდა პასუხები, რა ტიპის პოლიტიკური სისტემა იქნება საქართველოში. პირადად მე თუ კითხავთ, მე 2005 წლიდან, ასე ვთქვათ, 2004 წლიდანაც კი ჰქონდა კონკრეტული პასუხები, ასე ვთქვათ, და მას შემდეგ, როგორც ახალგაზრდა ვაქტიურობ იმ კუთხით ზუსტად, რომ საქართველოში, ასე ვთქვათ, რაღაც ტიპის დემოკრატიას ჩაეყარო საფუძველი, ასე ვთქვათ, და ეს იყოს ძალიან კონკრეტული დემოკრატია, დასავლეთზე ორიენტირებული იმ პოლიტიკური ღირებულებებით და ფასეულობებით, რომელიც იქ არის. რა მოქცა 26 მაისმა, ძალიან დიდი ტრაგედია უპირველეს ყოვლისა, გარდაიცვალა საქართველოს მოქალაქეები, ჩვენ ვიცით, ძალიან გარკვეულ სიტუაციაში ისინი, ასე ვთქვათ, მოკლული იქნენ ძალიან კონკრეტულად სპეცდანიშნულების რაზმების წარმომადგენლებისგან. ეს არის ყველა თემაში შემოაკვდა, ძალიან ისეთი სიტყვა არის, ბუნებრივია შემოგვანუდა, ეს სხვა სიტყვა არის, ეს იყო ნამდვილი ვანდალიზმი. მოდით ახლა ვთქვათ პირდაპირ, რომ 26 მაისში შემდეგ ვიღაცისთვის, ასე ვთქვათ, თუ კიდევ ვიღაცა თვლიდა, რომ დემოკრატიას აშენებს, ასე ვთქვათ, სააკაშვილის ხელისუფლება, გახდა პასუხი შემდეგი, ჩემი აზრით, ძალიან ბევრი მოქალაქისთვის, უпростоრად კიდევ იმ ნაწილისთვის, რომელსაც ჯეროდა მისი. ეს არის ტიპიური სააკაშვილის დემოკრატია და ზოგადად დემოკრატია, რომელსაც ჩვენ ვიცით, არის აბსოლუტურად კონტრადიქცია ერთმანეთისაგან. ანუ საწინააღმდეგო ლოგიკები, ის რასაც აშენებს მიხეილ სააკაშვილი, ბუნებრივია ის არ არის დემოკრატია, ის არის ავტორიტარიზმი. უკვე შეიძლება თქვათ, რომ ეს იყო ჩემი აზრით, როგორც მოქალაქის აზრს გეუბნებით, ეს იყო და ერთ-ერთი ბოლო ფაზა და ბოლო გაბრძოლება იმისთვის, რომ მან დაამკვიდროს კონკრეტულად ავტორიტარიზმი ამ ქვეყანაში, კლასიკური ტიპის ავტორიტარიზმი, რასაც ქვია. მთელი ამ წლების მანძილზე ის იყო მიდრეკილი ამისკენ, ყველა მისი გადადგმული ნაბიჯი მიდიოდა ზუსტადაც იმისაკენ, რომ მოქალაქეებს ქონოდათ, ასე ვთქვათ, ძალიან ისეთი ვირტუალური უფლებები, ეუბნებოდნენ, რომ შენ გააგბუნებრივია უფლება, კანონში გვიწერია, რომ მაგალითად საკუთრების უფლება არის ხელშეუხებელი, მაგრამ მე მოვალ შენ წაგართვსავს, გამოგაგდებს სახლიდან, ასე შემდეგ. ამას კონკრეტულად ისინი ახორცელებდნენ. ანუ ის რაც იყო დეკლარირებული, ასე ვთქვათ, იყო ერთი, რაც იყო განხორციელებული, იყო აბსოლუტურად სხვა. ჩვენ 26 მაისს
როგორც საზოგადოებამ, ჩემი აზრით, უნდა გავაკეთოთ ყველა ჩვენთაგან დასკვნები და უნდა მიხვდეთ, რომ ხელისუფლების ნამდვილი სახე არის ის სახე, რომელიც მან აჩვენა 26 მაისს, მთელი ამ წლების მანძილზე. Ის ვინც პოტენციალური სისტემით არის დაკავებული, ასე ვთქვათ, მონიტორინგით, ინტერესდება ამ სფეროთი, რა ხდება ციხეებში, მან იცის კონკრეტულად, როგორი იყო ხელისუფლების ნამდვილი სახე. Ანუ იქ, სადაც არ ხორციელდება საზოგადოების მონიტორინგი ხელისუფლებაზე, ხელისუფლება მის ნამდვილ სახეს აჩვენებს, იქ კლავს ადამიანებს ცემით და ასე შემდეგ. თუმცა დავასრულე, მოდი შევთქვი. Ანუ ის სახე, რომელსაც ის მალავდა ციხეებში და იმ ადგილებში, სადაც არ იყო საზოგადოებრივი კონტროლი, ასე ვთქვათ, ეს იყო ტიპიური გამოვლინება ამ ყველაფრის, მათ საბოლოოდ, ასე ვთქვათ, თქოს, რომ ეს არის ჩვენი სახე და ეხა ჩვენზე არის საზოგადოებაზე, ხედავთ ჩვენ ამ სახეს, ეხა არის ჩვენ საზოგადოებაზე პასუხი, რომ მისაღები არის თუ არა ხელისუფლება, რომელსაც მსგავსი სახე აქვს, რომელიც მან აჩვენა 26 მაისს. საკუთარ მოქალაქეებს და არამარტო საკუთარ მოქალაქეებს, მთელ მსოფლიოს შემეას. კი ბატონო, საინტერესო შეფასებაა, თუმცა მე ვიტყვი, რომ აქ უკვე შეიძლება ვინმე ოპონირებას რო გიწევდეს, რა ამ შემთხვევაში მე თქვენ ოპონენტად ვერ გამოვდგები, მე მაქვს რაღაცა კითხვები, რომელიც უნდა დავსვა და ამ კითხვებზე მე თქვენის მხრიდან დარწმუნებული ვარ, სრულად ამოწურავ პასუხს მივიღებ, მაგრამ ამ შემთხვევაში თუნდაც აი სხვა პოლიტიკური ძალის წარმომადგენელი გეტყუდათ, ესე დაგისვამდათ, ესე შეკითხოს ან კონტრარგუმენტს მოგიყვანდათ, მაშინ რატო არ მონაწილეობდით პროცესებში? ნებისმიერი პარტია, თუნდაც ახ თქვენი პარტია ორიენტირებულია იმაზე, რომ რაღაც ხელისუფლების ან სადაა ყოველ შემთხვევაში იმისთვის, რომ ხელისუფლება მიიღოს, ასე თქვა, ჩაიბაროს და შემდგომ ამისა ქვეყანას ის დასავლური ღირებულებები თუ დასავლური დემოკრატია მოარგოს. კი ბატონო, ეს გასაგებია და სრულიად, ასე ვთქვათ, საფუძვლიანი წინადადებაა, აზრს მოკლებული არ არის. თუმცა იყო რადიკალური განსხვავებები იმასთან დაკავშირებით, ვინ მონაწილეობდა და ვინ არ მონაწილეობდა პროცესებში, იყო დაპირისპირებებით, ასთა სხვადასხვაობებით და ასე შემდეგ. მე გეტყვი, რომ უამრავი არის შემოდიოდა და ხშირად ამზარების მხრიდან უკმაყოფილება ითქმოდა ამ ზარების ავტორების მხრიდან იმ ადამიანების მიმართ, ვინც არ მონაწილეობდა, რომელიც პოლიტიკური ძალებით, პოლიტიკური სუბიექტებით არ მონაწილეობდნენ ამ კონკრეტულ მაისის გამოსვლებში. ანუ რა ძირითადი მოტივი იყო? მოტივი იყო ის, რომ ამ პროცესებს უბრალოდ ბურჯანაძე მართავდა, თუ და ამ ორი ძალის, ასე ვთქვათ, ერთად დაორგანიზება კონკრეტული საკითხის ვერ თავსდებოდა, იყო შეუთავსებელი პროცესი, თუ უბრალოდ ეს იყო რვიანის მომენტი, როდესაც პარტიების ნაწილი ფიქრობენ, რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს არჩევნების გზით? ძალიან საინტერესო უკაცრავად ზარია ეთერში, სანამ თქვენ უპასუხებდეთ. დიახ, გისმენთ. დამოკიდებით, მოგესალმებით. მოგესალმებით. ძალიან მწუხარეთ, არ გაჩიშეთ, ბოლომდე მათქმევინე, თუ შეიძლება. ალასანია, მე იმიტომ გამოვედი ეთერში მათქმევინე. მინიმუმ გადაეცით, თქვენი ის არის ახალგაზრდებთან, მე მგონი სულხანი იყო, ბატონო სულხან, გადაეცით, მინიმუმ ბოდიში უნდა მოიხადოს და ჯერ არ მოიხადა ბოდიში. ბოდიში იმისთვის, რომ ჩემი ყურით მოვისმინე, მე რო თვითონ რო დაიწყო გადაკეთება და გადმოკეთება, მანიპულაცია, ეს არა. გარკვევით თქვა, დღეს აქ შეიკრება 28-ში ხალხიანი ქართველებიო. კარგი, კარგი და ამაზე და ამაზე ჩვენ შეგვიძლია დავასრულოთ, ხალხო, რომ თქვა უნდა მოგცემ საშუალებას. ხალბატონო, თქვენ უკვე 4 წუთია ლაპარაკობთ და მადლობთ, მადლობთ. პირველ რიგში, უბრალოდ მე ესეთ რეჟიმში ჩვენ შეიძლება ადამიანს კითხვა აქვს და სონს 2 წუთი, ნუ მაქსიმუმეც ვერც მივცემდი, დიდი ბოდიში მინდა გითხრათ, თუ გისმენთ უბრალოდ. კი ბატონო, დიდი მადლობა კითხვისთვის. და პირველ რიგში რაც შეეხება ხარისხიანობის და უხარისხობის საკითხს, ასე ვთქვათ. მე მინდა გითხრათ, ხალბატონო, როცა ვირაკლი ამას ამბობდა, ამ ინტერვიუს აძლევდა, მე გვერდით ვიდექი, კონტექსტი ამ ინტერვიუს იყო შემდეგი, რომ როცა ხელისუფლებამ ჩაატარა აღლუმი, მან მიხეილ სააკაშვილმა განაცხადა და მთელი იმ პერიოდის მანძილზე იყო ინტერვიუები უმრავლესობის წარმომადგენლობის მხრიდან, წარმომადგენელთა მხრიდან, რომ ეს იყო რაღაც მარგინალთა ჯგუფი, რომელიც იყო 26-ში გამოსული აქციაზე, რამოდენიმე ასეულობით მოქალაქე, რომლებიც იყვნენ რაღაც დაკავშირებული რუსეთთან და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, და თქვა, რომ ესენი არიან მარგინალები, ძალიან მარტივად რო ვთქვა, ცუდი ადამიანები, რომლებიც თითქოს არ აქვთ პროტესტის გამოხატვის უფლება და უფლება. ამაზე გააკეთა ირაკლი ალასანიამ აქცენტი და უპასუხა მას, რომ ეს არის საქართველოს მოქალაქეები, ხარისხიანი მოქალაქეები
და არავითარი მარგინალი ადამიანები აქ არ დგანან. საუბარი იყო ამაზე. სხვა და სხვა გაგება. არა, მე უბრალოდ მე მინდა როგორც ქალბატონს, რომ ქალბატონო საქართველოს ხელისუფლებას აქვს ძალიან ისეთი დიდი პროპაგანდისტული საშუალებების ნებისმიერ განცხადებას გარკვეულ კონტექსტს უქმნის, როგორც უნდა ისე აჩვენებს შემდეგ ამას. შემდეგ ყავს კიდე ადამიანები, რომლებიც დაამატებენ ამას რაღაც სათქმელს, იტყვიან, ბუნებრივია და მუდმივად ამ ტიპის ბრალდებები მიდის ირაკლი ალასანიასა თავისუფალ დემოკრატების მიმართ. ის რომ ეხა ჩვენ ადამიანებს ხარისხიანება და უხარისხოვება თავყობთ, ბუნებრივია ამას ირაკლი ალასანიას რაღაც ცხოვრებამ ამაზე პასუხი გასცამ, მგონი და ეს რაღაც ისეთი არარეალური ბრალდება არის გულწრფელად გითხრათ. რატო არ მონაწილეობდით პროცესში, რომელიც არის ასე ვთქვათ, რომელსაც ჰქვია 26 მაისის პროცესები? პირველ რიგში მურმან მინდა გითხრა, რომ ეს ჩვენ პროცესებში ბუნებრივია მონაწილეობდით, მაგრამ შენ ალბათ გულისხმობდი 21 მაისიდან დაწყებით. დიახ, დიახ, დიახ. ოღონდ ამაზე გავყვეთ ძალიან კონკრეტულ ლოგიკას. Da, mașime da ușor cât jos vin monatilele obda am acție. Și am acție și monatilele obda. Erti politicuri subiecte, modi pirda pirtcuat. Monatilele obda bune vreo să zică două bisuți nu bili să xebi la gas națiile. Da, am ascuat la persoană subcut coordonarea sus obda erti concretul lideri nino burjana. Deci absolut rot casa gebi să zică două. Arăgi că nici xoda ar să avem nuar. Bune vreo. Teli tânărceni politicuri spectri practiculat srulișe mădgenlobit am acție și ar monatilele obda. Mă piradat, var araerti meetingis monatile, matchoris 22 octombrie zugdici, რომელიც ხელკეტებით რკინის ხელკეტებით დაარბია ხელისუფლებამ 2007 წელს გულისხმობ, 2007 წლის 7 ნოემბრის ჩემს მეგობრებთან ერთად, როგორც მოქალაქე, ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ასე ვთქვათ, მიყვანილი, როგორც მე დღეს მაგალითად თქვენ, მაში გამოდიოდა კონკრეტულად აი ამ აქციის ორგანიზატორები და ამბობდნენ, რომ ეს იყო რაღაც ნორმების ფარგლებში ჩატარებული აქცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. Მე როგორც მოქალაქეს არა მაქვს არავითარი ნდობა იმ ადამიანების მიმართ, რომლებიც გუშინ იგივე ქმედებას ამართლებდნენ პირდაპირ თუ ვიტყვი და დღეს ეს არის ასე ვთქვათ დაჟჯადი ქმედება. ბუნებრივია დღესაც არის ეს საშინელება და ვანდალიზმი. 2007 წლის 7 ნოემბერსაც იყო ეს ვანდალიზმი და ყოველთვის როცა მსგავსი რამ განმეორდება იქნება ვანდალიზმი. მოდი ახლა გავყვეთ ლოგიკას კონკრეტულად. Მე როგორც მოქალაქე გეტყვით, რომ 26 მაისი რო არ ყოფილიყო, ხელისუფლებას ისე რო არ დაერბია, როგორც მან ეს განახორციელა, ეს იყო დარბევა და არავითარ დაშლას ადგილი არ ქონია. ჩემი როგორც მოქალაქის განცდა იქნებოდა, რომ რაღაც კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფი იბრძვის ხელისუფლებისთვის, არ გულისხმობს საზოგადოებისთვის ისეთ საყვარელ სახეებს, რომლებიც იღებდა ამ ყველაფერში მონაწილეობას, აბსოლუტურად არწმუნებული ვარ, გულწრფელები იყვნენ საკუთარ გადაწყვეტილებებში. აბსოლუტურად არწმუნებული ვარ, პატივისცემას უდასტურებ. Რაღაც კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფი, რომელიც იყო ნაწილი იმ პოლიტიკური ჯგუფისა, რომელიც ახლა ხელისუფლებაში არის, ასე ვთქვათ, და ახორციელებდა იგივე რეჟიმით ზუსტად და მე მინდა ახლა გაგახსენოთ მაგალითად ერთ-ერთი მათგანის განცხადება ნოემბრის მოვლენების შემდეგ საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან, როცა სრული 100%-იანი ლეგიტიმაცია მიცა იმ პროცესებს, რომელიც მაშინ განმეორდა, რომელიც მაშინ განვითარდა, ასე ვთქვათ, ჩვენ ქვეყანაში. აქ არის საუბარი მურმა, რაც ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი კონკრეტული სიტუაცია. ჩვენ უნდა გავარჩიოთ სამხედროებრივი სხვაობა იმ ადამიანებს შორის, რომლებიც არიან ხელისუფლებაში და ოპოზიციაში, ანუ როცა ისინი ერთმანეთს უპირისპირდებიან. ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლებას უპირისპირდება კონკრეტული კლანი და იგი იბრძვის ძალაუფლებისთვის და ის არის შურით შეპყრობილი ძალაუფლების მიმართ და არავითარი, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, სამხედველობრივი სხვაობა მართვის სტილთან, მართვის ფილოსოფიასთან დაკავშირებით არ გააჩნია. ამ შემთხვევაში ბუნებრივია მე როგორც მოქალაქე ძალიან დიდ ეჭვს გამოვთქვა და არ მივიღებ ასეთ აქციებში მონაწილეობას. ეს არის ჩემი კონკრეტული უფლება. მივიღო თუ არ მივიღო მონაწილეობა მსგავს აქციებში. ანუ ის რომ ბოდიში ხ დაასრულოთ. ხო, გველოდება და ადამიანი. ვის აქვს ასე ვთქვათ მორალური უფლება და ვის არ აქვს მორალური უფლება? ეს კითხვები ცოტა ადგილშია. არა, ბუნებრივია ჩვენ შეგვიძლია ცოტა ადრეს დაგვესვა და შემდეგ შეგვიძლია დავსვათ ბუნებრივია. გისმენთ? გისმენთ? გისმენთ, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, მოგესალმებით. მოგესალმებით. აგაკი თამაზაშვილი. რამე და ის თქვა, იყო ხარ რაღაც კითხვები გასული და რამე და რამე და ის თქვა, მაინდა ეს ის მართლა რომ დიახ. დიახ, რატომია მოიწოს ძალიან მარტივს, რომ ჩადადეს 60-იანი არჩევნები. დიახ. მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია, გამოდის რამოდენ ადამიანები მიტინგებით, გამოდიან ბიტებით, თუ ბიჭებით, ამობენ გადავაყენოთ ხელისუფლება და შემდეგ ჩვენ ჩავატაროთ 60-იანი არჩევნები. ვის აქვს იმის ილუზია, რომ ერთი ადამიანი როცა გადააყენოს მეორე ადამიანს და გახდება ის ლიდერი, ის სხვას გაუშვებს წინ. ჩემთვის მნიშვნელოვანია არანაირად არ აქვს, როგორც ქართველი რიგით მოქალაქე ხდება. ინო ბურჯანაძე გამიყალებს საჩვენებს და მის ერთ-ერთი შვილი გამიყალებს საჩვენებს. მე მინდა ჯერ შეიცვალოს საჩვენება, რომ შემდგომში იყოს
ასჩენ ჩატარებული არჩევნები უკვე და ამის აქტიდან გამომდინარე გავიჩიო პინგვინ და იალვა ხელისუფლებაში და ამიტომ დან მიკვიც სამის მიდგომა თუ რატომ არიყავდა ნუ თვითონ მოქალაქეებისგან რატომ არიყავით იყო ადრე რაღაც ქუჩაში მსმენია ჩვეულებიათ ხშირად არის და ხშირად რეკავდნენ კიდეც არ ვიცის მოსახლეობის კი ბატონო რატო არ გავიდა არჩევნები კი ბატონო ეს რა ისეთი არაფერი მიგდომა რა მეგობრო მადლობთ ზარისთვის მადლობთ საარჩევნო მე მგონი უნდა ვუპასუხოთ რეპლიკის სახით მაინც საარჩევნო გარემოსთან დაკავშირებით მურმა საუბარი იმაზე რომ უნდა გქონდეს თუ არა ჩვენ ასე ვთქვათ თავისუფალი არჩევანის უფლება არის აბსოლუტურად ზედაპირული ამაზე არც უნდა ვსაუბრობდეთ მაგრამ სამწუხაროდ გვიწევს ამ ქვეყანაში ადამიანი იწყება იქ მოქალაქე იწყება იქ სადაც არის გამოთქმული პრეტენზია საკუთარ უფლებებზე სადაც ის გამოთქვამს პრეტენზიას რომ მას ქონდეს უფლება შეცვალოს ესა თუ ის ხელისუფლება არჩევნების გზით ჩვენ როცა ვამბობდით რომ რევოლუციის გზა არის მიუღებელი ქვეყნისთვის ქვეყნის განვითარებისთვის გულისხმობდით ზუსტად ამას რომ ხელისუფლებას რომელსაც აქვს ესეთი სახე როგორიც აქვს წარმოუდგენელია, კიდე ერთხელ ვამბობ, დღეის მონაცემებით, რომ მან დათმოს ამ რევოლუციური რაღაც რეჟიმებით ხელისუფლება. ჩვენ ნახეთ მისი სახე და კიდე უფრო მძაფრად იქნებოდა წარმოუდგენელი იგი თუ გაგრძელდებოდა ასე თქოს გავსი პროცესები. ჩვენ ვამბობთ რას? რეგისტრირებული ამორჩეული, საქართველოსში რეგისტრირებული ამორჩეული. 5%-მაც რომ მოითხოვოს საკუთარი უფლება, საარჩევნო უფლება და ობიექტური და სამართლიანი არჩევნები ამ ქვეყანაში გარწმუნებთ. რა კანონსაც გვინდა, ასე ვთქვათ, საქართველოს მოქალაქეებს, ბუნებრივია, იმ კანონს მივაღებიებთ ამ ხელისუფლებას. სხვა მას არ დარჩება არავითარი მორალური სიტყვა, მორალური უფლება იმის, რომ არ დაყვეს ხელისუფლების, ასე ვთქვათ, საზოგადოების მოთხოვნას. კი ბატონო, თუმცა, ერთს დავამატებ თუ შეიძლება. ნებისმიერ პროცესს აქვს ასევე ჩვენ არ ცხოვრობთ მარტო, საბედნიეროდ ცხოვრობთ ხვებთან ერთად, ხვები ცხოვრობენ ჩვენთან ერთად. საერთაშორისო სისტემის ნაწილია საქართველო. მადლობა ღმერთს, თორე რო არ ვიყოთ ალბათ სააკაშვილი ხვთებით რამ მდგომარეობაში ჩააყენებდა ამ ქვეყანას. ნებისმიერ პროცესს ჭირდება როგორც საგარეული ლეგიტიმაცია, ასევე ქვეყნის შიგნით იყოს იგი პოპულარული. საგარეო კუთხით საარჩევნო თემა არის ის თემა, რომელსაც მხარს დაუჭერს მთელი მსოფლიო, ასე ვთქვათ, და ყველა ის პოლიტიკური ლიდერი, რომელსაც ასე ვთქვათ, დღეს მსოფლიოში სიტყვა ეთქმის, ძალიან მარტივად რო ვთქვათ. რევოლუციური გზა არის გზა, რომელსაც არავინ არ დაუჭერს მხარს საერთაშორისო საზოგადოების და ეს არის ძალიან დიდი პრობლემა ასევე ამ პროცესის და კიდევ ერთი მთავარი პრობლემა, რომელიც შეიძლება იყოს. 2003 წელს, როცა ხორციელდებოდა რევოლუცია, მაშინ დაინახა საქართველოს და მოქალაქეებმა ერთი რამ, რომ ხელისუფლებას ახორციელებდა არა ადამიანები, რომლებსაც რეალურად უნდათ საზოგადოებისთვის სიკეთე, პრაქტიკული სიკეთე, არამედ მათ უნდათ კონკრეტული ხელისუფლება და მთელი ამ წლების მანძილზე 2003 წლიდან დღემდე მათ ეს დაასაბუთეს, რომ არავითარ იდეური სხვაობა არ ქონდათ იმ ხელისუფლების მიმართ, რომელი ხელისუფლებაც ასე ვთქვათ, იქნა გადაყენებული რევოლუციური გზით. და კიდე ერთი მთავარი პრობლემა, როცა რევოლუციით მოდის ადამიანები ხელისუფლებაში, ისინი იღებენ სრულ ძალაუფლებას და საზოგადოებას არ ხრჩება, არავითარი ბეჭდები გამოცდილება ესეა ხოლმე. ძირითადად ესეა ხოლმე, ძირითადად ესეა ხოლმე. ჩვენ არ გვჩება არავითარი ბერკეტი ხელში იმის, რომ გავაკონტროლოთ ესა თუ ის რევოლუციურად მოსული ხელისუფლება, იმიტომ რომ რევოლუციონერების მიმართ, როგორც წესი, საზოგადოებების ერთად ახორციელებენ ამას, ასე ვთქვათ, ემოციური თანხმობა საზოგადოებების მხრიდან არის ძალიან დიდი, რომ ეს ხალხი არის მართალი და კიდე ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა. ყველა იმ ადამიანის, ასე ვთქვათ, გასაგონად, რომელიც ახლა უსმენს ამ ეთერს, ჩემი აზრი უბრალოდ მინდა მოახსენო ძალიან მოკრძალებულად. დღეს, რასაც ჩვენ ვებრძვით, ეს არის ზუსტად რევოლუციური შედეგები და არაფერი სხვა. თუ კიდე მსგავსი რამ განხორციელდებოდა და შეიძლება რომ განხორციელდეს, იქნება უარესი ჩვენი ქვეყნისთვის, ძალიან რთული წარმოსადგენია რომ იყოს უარესი. შევარდეს დროსაც იყოს საუბარი, რა შეიძლება იყოს ამაზე უარესი, თუმცა ახლა ამაზე უარესი არაფერი არ წარმოგვიდგენია. ბუნებრივია, ის იქნება კიდე უფრო უარესი. სიტუაცია ჩვენი ქვეყნისთვის ისე რომ განვითარდეს მოვლენები. ჩვენი მოვლენები პროცესების ხედვა არის ეგეთი. 100,000-ობით მოქალაქე მოწოდებული ერთი და შეჯერებული ერთ კონკრეტულ ფასეულობას. ის იყოს აღქმული ამ ქვეყანაში მოქალაქედ და მას ჰქონდეს უფლება. ამის შემდეგ ამ კონკრეტულ უფლებას, რომელსაც ის მოიპოვებს, გამოიყენებს როგორც სამართლიანად ჩათვლის. უნდა ხმა მიცეს დაუშვათ იმ ადამიანს, ვინც ვიზაც იყო აქ საუბარი. მისცემს ხმას, უნდა ხმას მისცემს თავისუფალ დემოკრატებს ირაკლი ალასანიას. მას გადასცემს საშუალება ეს. ბუნებრივია, მას ექნება თავისუფალი არჩევნის მიღების საშუალება. თუმცა არის მეორე ვერსია და ეს ვერსია, ასე ვთქვათ, ხშირად მესმის ხოლმე და ხშირად როცა იგივე შეხვედრებზე, იგივე ნებისმიერ ადგილას საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილებში ისმის ეგეთი შეფასებები, რომ ის ადამიანი, რომელმაც ესე უმოწყალოდ
darbiat ესეთი ძალიან ესეთი იოლი ფორმაა ჩემი აზრით უმოცხალოდ გაიმეტა თავისი მოსახლეობა და სასაკლაო გახადა რუსთაველი და თავისუფლების მოედანი ეს ადამიანი არის იმის გამკეთებელი ან აქვს ამ ხელისუფლებას თუნდაც იმის მზაობა რომ არჩევნების გზით თუნდაც ნორმალური არჩევნები ჩაატაროს საქართველოში და რაღაც არჩევნების პროცესზე მით უმეტეს როდესაც ადგილი ქონდა რაღაც ესკალაციას ხო როცა ადგილი ქონდა ორი პოლიტიკური სუბიექტის დაპირისპირებას და იქ არამარტო პოლიტიკური სუბიექტი მე ვერ ვიტყვი იმიტომ რომ საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი იყო მე პირველი აქციაც ვნახე როდესაც აქციის პირველი დღე 21 მაისი სხვა შორის საკმაოდ სერიოზულ რაოდენობას ქონდა საზოგადოებისას ანუ თავშეყრილი იყო მანდი მის თქმა მინდა და ეს არ არის პატარა რაოდენობა 20,000 თუნდაც 10,000 არა უკვე არსებითი მნიშვნელობა აქვს ციფრებს ეს კონკრეტულად მაგრამ საკმაო რაოდენობა იყო მოსული ის ადამიანები ვინც უკმაყოფილოები არიან ამ ხელისუფლების უფრო მეტი არის უკმაყოფილოები უფრო მეტი რა თქმა უნდა უკმაყოფილო და ეს ხალხი ძირითადად ისინი ვინც ასე ვთქვათ იმ ხოცოშლეტაში მოყვნენ ცხადია ესეთი დამოკიდებულება ექნება მე დარწმუნებული ვარ ეხა წინასდარი რო იყო ადამიანი რომელიც მესმის ამ ადამიანის შეიძლება ხა ის გვისმეს ჩვენ კი აბსოლუტურად გასაგებია ეს ყველაფერი მაგრამ ეხა ამ ადამიანს ვერ წარმოუდგენია რომ მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლება ნორმალურ არჩევნებს საქართველოში ჩაატარებს მაშინ ასუხი მურმან სულხან ფორმები არის ყველაზე მნიშვნელოვანი გასაგებია აბსოლუტურად ყველაზე მნიშვნელოვანი ხელისუფლება როდესაც არ მოდის იმ დათმობაზე რომ იყოს საუბარი პასპორტებზე ხო ეს არის ბიომეტრიის მოწმობებზე კი ბატონო პირადობის მოწმობებზე სადაც უკვე ეს საუკეთესო ვერსია იმიტომ რომ იქ უკვე გაყალბება არის ფაქტიურად შეუძლებელი ფაქტიურად არა შეუძლებელია ხა ბიუჯეტის გამო როდესაც ხა 200,000-ს და 300,000-ს ხარჯავენ ადამიანები რაღაც ბანაკებში და რაღაც ივენთებს აწყობენ და რაღაც ამათვის ხა ეს თანხა რაღაც არის როგორ ზესუმზირის ფულივით და ხა ამაზე არ მოდიან ცხადი არ მოდიან იმიტომ რომ ეს უზრუნველყოფს უკვე გარანტირებულ არჩევნებს ხო თავისუფალ დემოკრატიულ და სამართლიან არჩევნებს ანუ თქვენი პოზიცია კაი ეს არ მოხდა შეთანხმება კონსულტაციები უკვე რამოდენიმე თვე ამიმდინარეობს ფაქტიურად შეთანხმება ვერ ხერხდება ამის შემდეგ რა პროცესები უნდა წარიმართოს ხა გაგცემთ პასუხს პირველ რიგში როცა ვდანეთ რომ ქალბატონი რომელიც მოყვა ასე ვთქვათ იმ უბედურებაში რომელიც 26 მაისს მოხდა ყველა იმ ადამიანს ვინც იქ იყო და ჩვენი ახლობლები ძალიან ბევრი იყვნენ. კი ბატონო, მინდა ვთქვა ჩემი სოლიდარობა მართლა გულწრფელად. მე მესმის აღელვების, თუმცა მინდა დაგარწმუნოთ ქალბატონო, რომ სხვა გზა გარდა იმ გზისა, რომელსაც ჩვენ ვამბობთ, იქნება ის, რომ უფრო მეტი 10,000-ობით მოქალაქე მოხდება იმ მდგომარეობაში, რა მდგომარეობაში წიყავით, ასე ვთქვათ თქვენ და კიდევ უფრო მეტი გვამი იქნება, იმიტომ რომ ესე არის სამწუხაროდ ჩვენი ქვეყნის რეალობა. რა კონკრეტულ გზას ასე ვთქვათ თავაზობთ ჩვენ საზოგადოებას? უფრო ეს არის გზა, რომელსაც ჭირდება ბუნებრივია მოთმინება და ბრძოლა ასევე, მაგრამ ეს არის გაცილებით უფრო უსაფრთხო გზა, ვიდრე ის გზა, რომელიც ჩვენ ნახეთ 26 მაისს, ეხლა მურმა რაზე ვსაუბრობ, ჩვენ ხო ვიცით, რომ ეს გზა დამარცხდა, დავინახეთ საკუთარი თვალით, ეხლა ჩვენ გვახასიათებს ხოლმე ზოგადად ქართველებს ვართ ესე დამარცხებულზე, კიდე ძალიან დიდი ხანი ვილაპარაკოთ ამ ყველაფერზე. რო აი ესე მოხდა ეს მოხდა არა პარამეს ვამბობ მე არ ვამბობ დეტალებს გამოძიებას დასჯას ამ ადამიანების მე ამაზე არ ვამბობ უბრალოდ ლაპარაკობთ რომ ჩვენ კონკრეტული გზა რაღაც პოლიტიკურმა ძალამ შეთავაზა საზოგადოებას ეს გზა დამარცხდა მაინც ისევ საუბრობთ ეხლა რომ აი ის გზა იქნებ კიდე არის მნიშვნელოვანი არ გამოდის ხალხი ხო ჩვენ დავინახეთ ხალხიც არ იყო იმდენი რომ ვერ გაებედა ხელისუფლებას ის რაც გაებედა ამისთვის იმიტომ რომ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ ქვეყანაში ვისაც მიუღებელია ეს გზა ჩვენ კონკრეტულად ვეუბნებით ხელისუფლება ამბობს რომ ართმობს დაუშვათ რაღაც კონკრეტულ სეგმენტებს, რაც არის აუცილებელი თავისუფალი არჩევნებისთვის. ჩვენ ვეუბნებით მას, რომ ჩვენ გავდივართ საზოგადოებაში, ჩვენ ვესაუბრეთ საერთაშორისო ორგანიზაციებს და მათ, ანუ ჩვენი მიდგომარი ძალიან სისტემური. მათ თქვენს, რომ ჩვენ მზად ვართ მხარი დაუჭიროთ ამ პროცესს. ანუ საგარეო ლეგიტიმაცია მიიღო პროცესმა. ეხლა ჩვენ ვეუბნებით საზოგადოებას, რომ იმისთვის რომ შენი მომავალი იყოს უსაფრთხო, ბუნებრივია, ჩვენი ყველას მომავალი იყოს უსაფრთხო, იმიტომ რომ ჩვენ საზოგადოების წარმომადგენლები ვართ, მიიღე აქტიურად ამ პროცესებში მონაწილეობა. თუნდაც ეს იყოს საპროტესტო აქციების სახით, აი ეკლეონები, თუნდაც საპროტესტო აქციების სახით, თუნდაც შეხვედრების სახით, თუნდაც მსჯელობების სახით, გვალიმაგიდების მოწვევის სახით, უნივერსიტეტში სტუდენტებთან შეხვედრების სახით, რომ ახალგაზრდები გააქტიურდეს ბოლოს და ბოლოს ამ ქვეყანაში, მათ თქვან საკუთარი სიტყვა, იმიტომ რომ სადაც ახალგაზრდა არის აქტიური, ვერსად ხელისუფლება ვერ ბედავს ისე დამოკიდებულებებს მოქალაქეებთან, როგორცაც უბედავს საქართველოში. ის რაც ხდება დღეს არაბულ ქვეყნებში არის აბსოლუტურად მართლა სამაგალითო. ახალგაზრდები სამაგალითო არის ყველასათვის. არაბულ ქვეყნებში
ქვეყნებშიც კი სადაც პროტესტის კულტურა ძალიან დაბალია, მოდი პირდაპირ ვთქვათ, გამოდის ახალგაზრდები და ხელისუფლებას თხოვს თავისუფლებას და დემოკრატიას. მაშინ როცა საქართველოს სამწუხაროდ ეს ასე არ ხდება, ახალგაზრდები შედან ასე ვთქვათ, ზოგი აუდიტორიაში, ზოგი სახლში და იქიდან ადამიანებს ზოგ საერთოდ არ აინტერესებს, ის არის ბუნებრივია. Da, e chiar și acel chestie, ro. Ce nu uite, să obțin absolutorat coelas. Masăulebel se chim să axal gazrdas absolutorat coelas. Azi ucat doamne, aromat generalizat, unde ucat ro. Cine dat sulileba? Azi ucat doamne, și modi gama xorțelot. Ertat sulileba, chiar suplebis. Da, ești gama căsătă arce unde bis gizit. Schwa ne bis merigza. Sam tu xarot că de ertat. Ce nu cine are concretuli magalitevi burman. Ai concretuli magalitevi a ce nu cine. Tumte ce nu ver gama go ca ușa că dan dascune. E ca mai mesmis ro, emoțiurat ro, ca amas adamiani usmes, im sit copșul amas mai am bobda, od de usmai este centrul, nisam bobs ro, radro se sit copiari, uzust adat ca idee de tchel am bob, absolut ro, trule pasuk us gablobit, am sit copiis droari, sistemul rimit gomebis droari, im istus ro, e tchel da samodamo, ce un șeu cumat, sahem cifo, romel sa trecne va hile bule bebi de pasa ulo bebi, murman, sanam ce un concretul ro, dar șeu gerdebit, hoedam, teli sa zuga doi baro. Arsebobs, ერთი კონკრეტული ღირებულება და ფასეულობა, ასე ვთქვათ, ადამიანი და ადამიანის უფლება. Არის ცენტრში ჩვენი ცხოვრების მთავარი ფილოსოფია. ხაზგასმით მე ვთქვა, იმიტომ რომ სახელმწიფოს, რომელსაც არ გააჩნია, ასე ვთქვათ, ფილოსოფია თუ რაში ჭირდება მას სახელმწიფო, მის არსებობასაც არავითარი აზრი არ აქვს. Როცა სახელმწიფო ვერაცნობიერებს იმას და საზოგადოება რომ მთავარი ამ სახელმწიფოში არის მოქალაქე, ცენტრში მისი ფილოსოფიის სახელმწიფოს არსებობის ირგული ყველაფერი რაც კეთება ამ სახელმწიფოში კეთება იმისთვის რომ მოქალაქე იყოს დაცული, მის სოციალური გარანტიები იყოს მაღალი, მისი თავისუფლებები და ღირებულებები იყოს და სრულად უზრუნველყოფილი, ხელშეუხებელი და ხელშეუვალი იყოს მისი უფლებები. Თუ ამ ფასეულობებზე კონკრეტულად ვერ შევჯერდები და ვერ ჩამოვყალიბდები, ჩვენ ვერასოდეს სახელმწიფოს ვერ ავაშენებთ. Თუმცა ეს ფასეულობა ნებისმიერი საზოგადოებისთვის რეალურად ესე ავიღოთ, სიტყვიერად ყოველთვის ფასეული არა, ეს ფასეულობა სიტყვიერად ფასეულია ჩვენი ხელისუფლებისთვის, თუმცა მთავარი აქმედებები აბსოლუტურად განისხო მაპატიებს. თუ შეიძლება დავასრულებ ძალიან დიდი სხვაობა არის, როცა სიტყვით არის რაღაც აღიარებული, მაგრამ ქმედება არის აბსოლუტურად სხვა. უფრო მეტსაც გეტყვით, ის რომ ჩვენი მხრიდან ეს სიტყვით აღიარებული იყოს და სრულად გაცნობიერებული ჰქონდეს, ეხლა ჩვენ რაზეც ვსაუბრობთ კონკრეტულად, ჩვენი საზოგადოების დიდ ნაწილს, ეს ნიშნავს იმას, რომ ვერც ერთი ხელისუფლება ვერასოდეს ამ უფლებებს ვერ ხელყოფს, არის აბსოლუტურად გამორიცხული. ჩვენი აღქმა, ჩვენი აღმსარებლობა, ასე ვთქვათ, კონკრეტული ამ ფილოსოფიისა და ამ ფასეულობების, რომ არ იყოს ისეთი ზედაპირული, რომელიც არის დღეს საქართველოში, ვერ გაბედავს მიხეილ სააკაშვილი, გარწმუნებთ მე ამას, ვერასოდეს თავის სიცოცხლეში და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ პოლიტიკური სიცოცხლე მას ბევრი არ დარჩა, პოლიტიკური ბუნებრივია. Ამ საზოგადოებას ვერ გაუბედავდა იმას, რაც გაუბედა. ახალგაზრდები რო იყოს მოტივირებულები და საზოგადოება რო იდგეს, ასე ვთქვათ, ძალიან კი ბატონო, თუმცა მე მაინტერესებს, ანუ პროცესი ჩვენ ახლა ისე მიმდინარეობს, უკვე ზაფხულამდე, ზაფხულია, შესაბამისად არც ისე დიდი დრო დარჩა არჩევნებამდე, რაღაც სექტემბრიდან დარწმუნებული ვარ, დაიწყება წინა საარჩევნო ბუმი, წინა საარჩევნო განხილვა. თუ სულხან ჩვენ აი ამ არჩევნებამდე, მომდევნო არჩევნებამდე, რომელიც დადგება საქართველოში, იმ გარემოს რაღაც მე არ მაქვს იმედი პირდაპირ გეტყვი, არ ვიცი, შეიძლება ხო ჩემი ცუდი განწყობაა, მაგრამ პირადად არ მაქვს იმედი, რომ სრულიად ასე ვთქვათ, ეს საარჩევნო გარემო გათავისუფლდება სახელისუფლებო მარწმუნებისგან. ვერთმაკნას მეც აბსოლუტურად მივიღებ ამ პროცესებში თავიდან ბოლომდე მონაწილეობას იმისათვის, რომ გაჯანსაღდეს საარჩევნო გარემო. საარჩევნო გარემო ხო არ არის მარტო ხმების დათვლა, ხო არ არის მარტო საარჩევნო კანდიდატები, აქ არის ადმინისტრაციული რესურსი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. საარჩევნო სისტემა, საარჩევნო გარემო არის აბსოლუტური, იქ სასამართლო, მედია, ბალანსი, პოლიცია, ეს ნუ ამის ასე ვთქვათ ხელისუფლების მხრიდან დათმობა სულხან, ხო და აი მეგობრებო, მოდით და ჩავატაროთ. ეს არის ჩათვალერო ხელისუფლების აბსოლუტური მარცხი და აბსოლუტური კრახი. რაღაც ვცდილობთ თუნდაც ახლა თქვენი აქტივობებით, რომ აი რაღაცა წავართვათ, ცოტა წავართვათ და ეს რაღაც ეტაპობრივად ნელ-ნელა რაღაც კონკრეტულ იმამდე მივიდეთ. იმ შემთხვევაში ყველაზე საინტერესო პროცესი პირადად ჩემთვის და დარწმუნებული ვარ ჩვენი მსმენელებისთვის და ქართული საზოგადოებისთვის. Თუ არჩევნებამდე ვერ მოხერხდა აი ამ პროცესს, აი რაღაცა წაგლეჯვა ესე დავარქოთ ჭყალებში საარჩევნო გარემოსთვის, რაღაც ოდნავ მაინც გაუმჯობესება, უკვე ცხადია რომ ამ პროცესში მონაწილე პოლიტიკური პარტიები იქნებიან სუბიექტები თუ ასე შემდეგ,
ar midian tsagerbul omshi ai am shemtkhovashi zainteresuo ikneba sheileba khanze ver gamtse pasukhi ra ikneba ketkhvetshi imasazno ragatsa sheileba sheni piradi subyekturi mosazreba gagachnia da ara konkretulad tavisopali demokratebis me getkhvi konkretulad she rogor khedo piradat proces ramodenime tvis shemdeg miakhlovebuls archevnebamde rodisats sheileba iqo stagnatsia da araferi zoras iketiske am shemtkhovashi ra khdeba Pirul rikshi mei, როგორც მოქალაქე, არ მინდა რომ ესეთი რეალობა დაუშვა არა იმიტომ რომ დაუშვოთ რაღაცას, არ მინდა შევხედო რეალობას თვალებში, ასე არა ბუნებრივია. Მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ჩვენი საზოგადოება, რომელსაც სურს ასე ვთქვა ცვლილებები, ხელისუფლების და მე ვარ ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული, რომ მათ დიდ ნაწილს ეს ცვლილებები სურს. Tavi sitqo sitqis, adamens uprobebis davtsolobi, arasamtorobuli organizatsiebi, akhalgazrdebi bolos da bolos, ragatsa sitqoia ram kveqanashi, amis zalyan didi imedi mak. Ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ მივახცევთ კონკრეტულ ცვლილებებს. Ორი მნიშვნელოვანი საკითხი აქვს მურმან საარჩევნო გარემოს ცვლილებაზე ბრძოლას. ერთი არის ეს კონკრეტული სისტემა საარჩევნო კოდექსისა, რომელიც უნდა შეიცვალოს უკეთესობისკენ და ნუ ის გულისხმობს ასევე დეპოლიტიზებას, პოლიციის საარჩევნო საკითხებში არჩარევას და ასე შემდეგ ადმინისტრაციულ რესურს არ გამოყენებას მედიის თავისუფლებას. მეორე საკითხი არის ბატონო, მთელი სეგმენტია. მთელი სეგმენტი არის, პაკეტი არის მთელი წარმოდგენილი. აქ მეორე საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენი საზოგადოების ძალიან დიდი ნაწილი არ იღებს მონაწილეობას არჩევნებში. ეს არის ძალიან დიდი პრობლემატური, ძალიან პრობლემატური საკითხი არის, მინდა გითხრათ, მაშინ როცა მიიღო ჩვენმა საზოგადოებამ ძალიან დიდმა უმრავლესობამ არჩევნებში მონაწილეობა, თქვენიც რომ მიხეილ სააკაშვილმა წააგო თბილისი, წააგო ბათუმი, შემდეგ უბრალოდ გადაწერეს სარეალო ოქმები და თქოს რომ რაღაც ძალიან 1500 ხმით მოვიგეთო და სხვა ძალიან ბევრი ქალაქი, მნიშვნელოვანი ქალაქი წააგო, ეს ის პრობლემები ქონდა სხვათა შორის. დიახ, ეს ნიშნავს იმას, რომ არ არსებობს ასე ვთქვათ ძალა, რომელიც საზოგადოების ინტერესზე საზოგადოების აქტიურობაზე უფრო მაღლა დადგება, ბუნებრივია, მაშინ ეს ვერ მოახერხეს ამ ადამიანებმა. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ცუდ ვითარებაში ჩაიარა იმ არჩევნებმა, ძალიან კარგად ვიცით ყველა ჩვენთაგანმა. ეხა არის ესეთი სიტუაცია, როცა საუბარი იქნება საარჩევნო გარემოში და ამაში იქნება ჩართული მთელი საზოგადოება, საზოგადოების ის ნაწილი, რომელიც არ დადის მორმან არჩევნებზე, ბუნებრივია დაფიქრდება და იტყვის, რომ ეს კონკრეტულად ხორცელდება მისთვის და მისი ქვეყნისთვის და ამით ამ პასიური ელექტორატის, ასე ვთქვათ, პასიური ამორჩევლის გააქტიურებას მოხდება. ეს არის დამატებითი ბენეფიტი, ასე ვთქვათ, იმ მოძრაობისა, რომელსაც ქვია საარჩევნო გარემოს ცვლილების მოძრაობა, ბუნებრივია, ამ ადამიანების რაღაც გარკვეული ნაწილიც კი თუ გააქტიურდა და მინდა გითხრათ, რომ აი უბედნიერესი არის ნაციონალური მოძრაობის ნებისმიერი აგიტატორი, რომელსაც ეუბნებიან, რომ ადამიანები, რომლებსაც ისინი გამოკითხავენ ხოლმე, როგორც ეს კარდაკარ ძალიან ხშირად ატარებენ, რომ არჩევნებზე არაპირებს მისვლას. ეს არის უბედნიერესი ისინი აი პერიოდში, იმიტომ რომ ეს არის ზუსტად ის ელექტორატის სინამდვილეში, ის სინამდვილეში, რომელიც ირჩევს ნაციონალურ მოძრაობას ძალიან დიდი პროცენტით. ის ხალხი, რომლებიც არ მონაწილეობენ არჩევნებში, ირჩევენ ძალიან ცუდ ხელისუფლებას ჩვენ ქვეყანაში და ამაზე უნდა დაფიქრდეს ნებისმიერ მათგანმა გამოიყენეთ ეს უფლება, თორე სხვა შემთხვევაში ჩვენ ვიქნებით ძალიან ძიმე მდგომარეობაში, ჩვენი ქვეყანა იქნება ძალიან ძიმე მდგომარეობაში სამწუხაროდ და შემდეგ კიდე დაიწყება პროცესები, ან უკვე არაფერი პროცესი აღარ დაიწყება, რაც ასევე ძალიან ცუდი იქნება ამ ქვეყნისთვის, ან დაიწყება ძალიან ცუდი პროცესები, რომელსაც კიდე ბევრი 26 მაისი ასე ვთქვათ მოყვება ამ ქვეყანაში სამწუხაროდ. ანუ ეს არის გადამწყვეტი, ჩვენ ახლა ყველანი რუბიკონზე ვდგავართ იმისთვის, რომ ჩვენ ან ეს ქვეყანა იქნება ორიენტირებული მოქალაქეზე, ან ამ ქვეყანაში ერთ კონკრეტულ პლანს ექნება ძალაუფლება და შემდეგ განახორციელებს ნებისმიერ რეპრესიულ ქმედებებს, აი ეს სახელი და გვარების მიხედვით, და ამაზე არავინ პასუხის გამცემი აღარ იქნება, იქნება ძალიან ასე ვთქვათ გვიანი შემდეგ პროტესტი. И батону дам амодроула так бევრი იყო საუბარი სულხან რაღაც პროცესებში არ მონაწილეობაზე, მაგრამ მე პირადად ჩვენ შევხვდით ერთმანეთს, თუნდაც რუსთავალზე, როდესაც წინააღმდეგობის მოძრაობის მიერ და სხვადასხვა არასამთავრობო ორგანიზაციების ეხა იყო მოწყობილი ღონისძიება, ანუ ეს ან რაღაცა კონკრეტული, ეს იყო საპროტესტო 26 მაისის საპროტესტო ღონისძიება, რომელიც შემოსის უფლებადამცველების და წინააღმდეგობის მოძრაობის, მედიაკავშირი ობიექტივის და ასევე სხვა არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლების ორგანიზებული იყო, მათ შორის ჩვენი ორგანიზაციების. ანუ ეს ასე ვთქვათ სახალხო პროტესტის შეერთება იყო თუ ანუ რა მომენტი იყო, იმიტომ რომ ბევრს კითხვა გაუჩნდა, ბევრმა აქცია მონათლა, თითქოს არ მახსოვს ზუსტად სახელწოდება, მაგრამ ნუ აქცია პოლიტიკოსების მონაწილეობით, მაგრამ პოლიტიკოსების გარეშე, იმიტომ რომ იქ პრაქტიკულად არც ერთ პოლიტიკოსს არ მიეცა საშუალება იმისა, კონკრეტულად არ მიეცა იმისა, რომ თვითონ რაღაც გამოსულიყო და რაღაც კონკრეტული მესიჯები ან რაღაც მოწოდებები გაეკეთებინა. ეს იყო, ასე ვთქვათ, ძალიან კარგი და დროული აქცია, რომელიც გაკეთდა იმ პერიოდში.
და ბუნებრივია ჩვენ ყველა მასში მივიღეთ მონაწილეობა. საზოგადოება, სადაც არის აქტიური, ყველგან არის ასე ვთქვათ აქტიური არასამთავრობო სექტორის და სამოქალაქო საზოგადოების მეშვეობით და ამას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენში. ეს კულტურა სამწუხაროდ არ არის და ეხა ყალიბდება. Სხვა შემთხვევაში კიდე ერთხელ ვამბობ, ვერ იქნება ისეთ თამამი ხელისუფლება როგორიც არის. Რაც შეეხება ოპოზიციურ პოლიტიკოსებს, ანუ შე რას ფიქრობ, რომ 26 მაისის მერე თუნდაც იმ აქციებით ქართულმა საზოგადოებამ გასცა პასუხი ხელისუფლებას? Არა, მე ვიტყვი, როგორ ფიქრობ? Მე გეტყვით, რომ ეს იყო ძალიან იმედისმომცემი აქცია, რომელიც გაკეთდა, მართლა გულწრფელად გეტყვით ამას, იმიტომ რომ იქ ათასობით მოქალაქე იყო, საკუთარი თვალით ხედავდით ამას მე, შენც და ყველა ვინც იყავით. ეს იყო პასუხი, ბუნებრივია, მაგრამ ეს არ იყო საკმარისი პასუხი. ეს არ არის პასუხი იმაზე, როცა შენს მოქალაქეებს ქუჩაში მოკლავენ, არ არის პასუხი ის, რომ გამოხვიდე ქუჩაში, ასე ვთქვათ, და მეორე დღეს აღარ გამოხვიდე. ან ცოტა გამოხვიდე მეორე დღეს, შემდეგ საერთოდ აღარ გამოხვიდე. ეს არ არის ბუნებრივია პასუხი. უბრალოდ იმ მომენტში იყო ემოციური გადაწყვეტილება, რომ რაღაც ნაწილს უნდა გაეპროტესტებინა, მაგრამ გინდათ გულწრფელად გეტყვით 1,000,000 ქალაქიდან, სადაც პოპულაცია არის 1,000,000, ეხლა წარმოიდგინეთ, რომ ძალიან ცოტა ადამიანი იყო გამოსული. თუ ასე ვიტყვით, მიუხედავად იმისა, რომ ათასობით მოქალაქე იყო გამოსული, ეხლა ხوار ჩავეჭიდებით რაღაც ილუზორულ რაღაცებს და საკუთარ თავს ვერ მოვიტყვილებთ, რომ ეს გააპროტესტა და უშოთ 200,000 მოქალაქე პირობითად თვა ის, რომ ეს რომ ხوار იყო ევროპის რომელიმე სახელმწიფოში, გარწმუნებთ, რომ ქალაქებში არ იქნებოდა ტევა მოქალაქეების, რომლებიც იყოდა, რომ გეთახმები. რომლებიც იყოდა, რომ ეს იყო ვანდალიზმი ხელისუფლების მხრიდან. აი, ცუდ მაგალითს მოვიყვან სულხან. აი, ეს ის შემთხვევა მინდა გავხსენო, როდესაც ჩვენს ეროვნულ ნაკრებსა და ხორვატიის ეროვნულ ნაკრებს შორის იყო საუბარი. აი, ყველაფერს თავი რომ დავანებოთ, ალბათ შენ ნახე ქართული დროშა, რას იყო დამგვანებული, ეს რაღაც არ ვიცი ის რა დროშა იყო. აი ამის გამო ინგლისში მეორე დღეს ჯერის ხო თამაში არ ჩატარდებოდა და მეორე რომ ინგლისში ან თუნდაც ნებისმიერ ევროპულ ქვეყანაში დაინგრეოდა ის, რა თქმა უნდა, ის ფეხბურთის ფედერაცია გადადგებოდა და ამას თელი სკანდალები მოყვებოდა ხა. ეს იმის მანიშნებელია, რომ საზოგადოებას უკვე რაღაც კონკრეტულ მოვლენებზე ითუმეტეს ისეთზე, რომ რასაც ქვია დროშა, გერბი და ჰიმნი, რაც არის ამ ნებისმიერი საზოგადოებისთვის და ნებისმიერი ადამიანისთვის რაღაცა წმინდა და მისთვის საზოგადოებას ყოლავს. ეს უკვე საზოგადოებას რეაქცია აღარა აქვს, უკვე პულსაცია აღარა აქვს და ეს არ არის ჩამოყალიბებული საზოგადოება. ანუ ამაზე ესე ვთქვა, როცა ითუმეტეს ამაზე ვერ იქნება, ხო? როცა საუბრობთ ჩვენ საზოგადოებაზე, ბუნებრივია აქ იგულისხმება საკუთარი თავი. ყველა მე როცა ამას ვსაუბრობ, ბუნებრივია იგულისხმება საკუთარ თავს და ყველა ჩვენთანგანს. არის ასე ჩვენთანგანი. ბუნებრივია. ჩვენთან როცა ძალიან ხშირად არის ელიდებიან ხოლმე ამ თემაზე საუბარს, თქვა თუ არ თქვა, უნდა ამბობდეს თუ არა ამას რაღაც. მე როგორც ახალგაზრდა, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, ისე ვამბობ ამას, ბუნებრივია და ამაში ვარ აბსოლუტურად თამამი, მიუხედავად იმისა, რა შეფასება ექნება ამას. ჩვენ კონკრეტულად გვაქვს სერიოზული პრობლემა ხელისუფლების პირველ რიგში, ძალიან სერიოზული პრობლემა ამ ქვეყანას ხელისუფლების. ჩვენ ასევე პრობლემა გვაქვს საკუთარი თავის, იმიტომ რომ არ ვართ იმდენად აქტიური, რამდენად აქტიურებიც უნდა ვიყოთ, ბუნებრივია და კიდე ერთხელ ვიმეორებ, ჩვენ თქვენ ყველა ჩვენთაგანის ზღვარზე. რა იქნება ხვალ, ეს არის დღეს ჩვენი გადასაწყვეტი კონკრეტულად. არის სიტუაციები, მორმა როცა დათმობა ნიშნავს სრულ მარცხს. თუ ეხა დაუთმეთ ჩვენ ხელისუფლებას ყველაფერი ის, რაც მოხდა, რასაც ის აპირებს კიდე ქვეყანაში განახორციელოს, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვუთმობთ სასიცოცხლო დაუცილებელ სივრცეს. ანუ როგორც მოქალაქეები ვუთმობთ სასიცოცხლო დაუცილებელ სივრცეს. ხვალ აღარ იქნება მოქალაქეებისთვის ადგილი ამ ქვეყანაში. მაშინ როცა ძალიან ბევრი ადამიანი ისედაც მიდის ამ ქვეყნიდან, ყველა ჩვენთაგანმა ძალიან კარგად ვიცით და ეს არის ასევე პრობლემური და რატომ მიდიან ადამიანები ქვეყნიდან? პირველი მიდიან, იმიტომ რომ ის მათ არა. და მე უბრალოდ მინდა ბოლოს ჩვენ 5 წუთი დაგვჭა და ზუსტად მაშინ იმ სტატიაზე გადავიდნეთ, რომელიც შენ სტატიაზე მაქვს საუბარი, რომელიც ასე ვთქვათ რეზონანსში გამოქვეყნდა და სოციალურ ქსელებზეც მე ვნახე, საკმაოდ ისეთი აქტიური თემა გახდა კონკრეტულად ეს სტატია, ბევრი კომენტარი მოყვა, ბევრი განხილვა მოყვა ამ სტატიას და რაღაც სადისკუსიო საგანი გახდა ამ ბოლო დროს. და იცით, რომ ახლა ქართული საზოგადოების და ახალგაზრდობის უმრავლესი ნაწილი მაინც სოციალურ ქსელებზე აქტიურია და მე ვფიქრობ, რომ უამრავი ჯანსაღი ადამიანი, ჯანსაღად მოაზროვნე ადამიანი
თავის ასე თქვა დაზარს აფიქსირებს ხოლმე და თვითონ იმის სათაური რა სათაურითაც ეს ასე თქვა დაიბეჭდა ეს სტატია და რაც მისი ძირეული შინაარსი რაც ეხება საქართველოს მოქალაქეების დატოვებას თავისი ქვეყნის ნიჰილიზმს და ასე შემდეგ მინდა რომ ამაზე რამოდენიმე სტატიაზე გავუსვა ასე თქვა სანამ დავწერთ გამოვაქორნებდი ასე თქვა ჩემს სოციალურ ქსელში ჩემს გვერდზე მაშინ ანუ მიყო ისინი წავიდნენ ეს ერქვა ხო სტატიას რომელიც შემდეგ გასტრო რეზონანსმა დაბეჭდა აქ საუბარი იყო იმაზე რომ ჩვენ მართლა რეალური ფაქტი იყო რამდენიმე მეგობარი ვისხეთ რომელიც 26 მაისის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება რომ დაეტოვებინა საქართველოს ეს არის ძალიან განათლებული კომპეტენტური ადამიანები და მათ ქვეს რომ ამ ქვეყანაში საკუთარ მომავალს ვერ ხედავენ უბრალოდ მინდა გითხრათ რომ ეს არის სამწუხაროდ 10 გამოკითხული სტუდენტიდან 7 ფიქრობს, რომ თუ საქართველოს დატოვებს, უკეთესი მომავალი ექნება სხვა ქვეყანაში. ეს არის ბუნებრივი კატასტროფა, როცა ადამიანები პერსპექტივებს მომავალ საკუთარ ქვეყანას, ასე ვთქვათ, არ უკავშირებენ და უკავშირებენ ქვეყნებს, რომელშიც ნამყოფნიც კი არ არიან. ანუ იქ იქაურ ლეგენდებს უკავშირებენ საკუთარ ქვეყანაში პრაქტიკულ ყოველდღიურ საქმიანობას, ესე უკეთესად, ასე ვთქვათ, აღიქვამენ ყველაფერ იმას. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა, იმიტომ რომ მე აბსოლუტურად გულწრფელად ვახსენე ავტორიტარიზმი, როცა ჩვენ საუბარს ვიწყებდით. ყველა იმ ქვეყანაში სხვადასხვა ირგვლივაც თუ მიმოვიხედავთ ძალიან კარგად დავინახავთ, არ მინდა კონკრეტულად დავასახელო, რადგანაც პოლიტიკური ჯგუფის პოლიტიკური პარტიის წარმომადგენელი ვარ. იმ ქვეყნებში, სადაც არის ავტორიტარული რეჟიმები დამყარებული, იმ ქვეყნებში არის ძალიან დიდი, ასე ვთქვათ, მიგრაციის მაჩვენებელი. ძალიან დიდი. საზოგადოება ვერ ეგუება იმ მდგომარეობას, თავისუფლების შეზღუდვას ვერ ეგუება ვერსად საზოგადოება. მეტნაკლებად შეიძლება ეგუებოდეს, მაგრამ ყველა ადამიანი გრძნობს უბედურად თავს, როცა არ არის თავისუფალი და როცა იცის, რომ მას არ გააჩნია გარანტირებულად დაცული უფლებები. კერძო საკუთრების უფლება და ასე შემდეგ. ხელშესახები არაფერი არ რჩება, რასაც შეიძლება ჩაეჭიდოს ეს ადამიანი, რამაც შეიძლება მის ცხოვრებას ამა თუ იმ სივრცეში აზრი მიცეს. აი მე თუ აქ ვიქნები ჩვენ სადაც ახლა შედვარ და იქნება დარღვეული სრულად ჩემი უფლებები, პირველ რიგში ვიფიქრე ბუნებრივია შევეწინააღმდეგები ამას მაქსიმალურად, მაგრამ თუ მე ვარ ასე ვთქვათ სუსტი ნებისყოფის ან სხვა გზა აღარ მრჩება გამოვა მდგომარეობაში, როცა ვარ ბუნებრივია ვიფიქრებ რომ დავტოვო ეს დისკომფორტული სიტუაცია, რომელიც ჩემთვის არის და წავიდე და უფრო კომფორტი ასე ვთქვათ ვნახო და დავინახო. ერთი მხრივ თავისუფლებას რაც შეეხება, მეორე მხრივ სოციალურ ყოფას რაც შეეხება. ეს არის უმძიმეს სიტუაცია, ანუ ჩვენთან თავისუფლება და კეთილდღეობა ვერ შემოვიდა ასე ვთქვათ როგორც ერთიანი ფასეულობა, რამაც შექმნა თანამედროვე ევროპული სახელმწიფოები და როცა ვსაუბრობთ ევროპულ სახელმწიფოებზე, კიდევ უფრო ესეც ხელისუფლების დამსახურება რომ ადამიანებს ახასიათებს განცდა აქვთ. უკვე პრაქტიკულად მორალური ცოტა განიცადა ამ სიტყვებმა, რომ დასავლური კულტურა ასე შემდეგ ადამიანის უფლებები, დემოკრატია ძალიან ბევრჯერ გაიგონეს ეს სიტყვები, საზოგადოებამ ძალიან ბევრჯერ გაიგონა. საუბარი არის რაზე, რომ ეს არის სისტემა, სადაც არის სოციალური გარანტიები, სადაც არის ადამიანის პიროვნული გარანტიები, სრულად დაცული, სადაც არის დაცული ადამიანის უფლებები, ყველა პირობა არის იმისთვის, ასე ვთქვათ, ბედნიერების ამ ნაწილში, ანუ ბედნიერი როცა უნდა იყოს ადამიანი, ამ ნაწილით სრულად უზრუნველყოფენ ისინი ადამიანის ბედნიერებას. სხვა ნაწილი უკვე ეს სხვა რაღაცებზე არის დამოკიდებული, ასე ვთქვათ, შეიძლება რა ქვეყნეურ რაღაცებზეც იყოს დამოკიდებული, ძალიან კარგად ვიცით. ამაზე არის ელემენტარული საუბარი, როცა ადამიანები მიდიან შენი ქვეყნიდან და ეს დავინახე, ამას ამიტომ დავწერე ასე ვთქვათ ეს სტატია, რომელიც იყოს სრულ გულის ტკივილი, არაფერი აქ რაღაც ისეთ განსაკუთრებული არ მქონდა, თუმცა ვიღაცებს მოეწონათ, არ მქონდა გადაწყვეტილო რაღაც ესეთი პუბლიკური. ანუ განსაკუთრებულობა უბრალოდ თემა რომელიც დავინახე რომელიც არის მტკივნეული ჩემი ქვეყნიდან ეროვნული ენერგია თუ შეიძლება ასე ითქვას, იმიტომ რომ ახალგაზრდები ძალიან დიდი ნაწილი ქვეყანას ტოვებს. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩვენ გაგვიჭirdება ხვალ ყველაფრის შენება, რისი შენებაც არ უნდა ვცადოთ, იმიტომ რომ ჩვენ აღარ გვექნება ამისთვის საჭირო ენერგია, თუ ეს ასე გაგრძელდა. იმისთვის, რომ ეს ასე არ გაგრძელდეს, ყველა ჩვენთაგანი, მათ შორის ის, ვინც გაილახა 26 მაისს, იქ და ვინც არ გაილახა იქ და სხვაგან გაილახა, ან ხვალ გაილახება და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ჩვენ ესეც ხელისუფლება გვყავს სამწუხაროდ, ყველას მოუწოდებ, როგორც ახალგაზრდა, როგორც ამ ქვეყნის მოქალაქე, რომ ჩვენ ვიყოთ ძალიან აქტიურები ჩვენი უფლებების დაცვაში და ბოლოს თუ ამთავრებთ რაღაცნაირად. კი ბეტონ, კიდე ერთი შეკითხვა მაქვს, უბრალოდ ჩემთვის პირადად, როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელის და როგორც აქტიური ადამიანისთვის და დარწმუნებული ვარ ნებისმიერი ქართველისთვის, ყველაზე მნიშვნელოვანი არის გამოძიება იმ მოვლენების, რაც 21-დან 26 მაისის პერიოდში
ტრიალდებოდა ნებისმიერი დანაშაულებრივი ქმედების, აბსოლუტურად ნებისმიერი, არა აქვს მნიშვნელობა ეს რომელი მხრიდან იქნებოდა, ნუ მითუმეტეს აქცენტიმა გაკეთებული ხელისუფლებაზე. თუ დააყენა თქვენმა პარტიამ და მე ვფიქრობ საზოგადოება პირველ რიგში უნდა გაერთიანდეს სწორედ იმის ირგვლივ, რომ აბსოლუტურად ყველა, დიდმა და პატარამ, ეს იქნება სამთავრობო, არასამთავრობო თუ სხვა ორგანიზაციები, ჯგუფები თუ ასე შემდეგ, უნდა დააყენოს ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხი, რომ მოხდეს ამის ობიექტური გამოძიება და სამართალმა ყოველს თავისი ადგილი. თქვენი პარტიის პირველი რაც ასე ვთქვათ, გაკეთდა 26 მაისის დაგმობის შემდეგ, რაც იმ ფაქტების დაგმობის შემდეგ რაც მოხდა იყო ის, რომ ჩვენ მოვითხოვით გამოძიება და ეს არის გამოძიება არის აუცილებელი იმისთვის, რომ თუ ხელისუფლება იტყვის უარს გამოძიებაზე, ეს ნიშნავს ის, რომ ის ამბობს უარს იმაზე, რომ გაირკვეს სიმართლე, ასე ვთქვა, და საკუთარ ბრალეულობას ამით ირიბად აღიარებს. თან თუ იტყვის უარს გამოძიებაზე, ნიშნავს იმას, ვისაერთოდ არ თვლის იმას შეცდომად, რაც მოხდა 26 მაისს ამ ქვეყანაში. მოდი ვთქვათ პირდაპირ, რომ აი ამ კონკრეტული ფაქტის გამოძიება არის ჩვენი ღირსების საკითხი. ჩვენ თავისუფალი დემოკრატები ამას აუცილებლად გამოვიძიებთ, თუ ეს ხელისუფლება არ დადებს გარკვეულ დასკვნას, თუმცა მე პირდაპირ გეტყვით, რომ გამოძიების პროცესი იყო საინტერესო, იმიტომ რომ ბევრ რაღაცებს მაინც გავიგებდით, საზოგადოება უნდა ყოფილიყო ამაში დამოუკიდებელი ექსპერტები, არასამთავრობოები ჩართული, ჩვენ ამას გულისხმობთ გამოძიებაში და არა ის, რომ მივატოვოთ ეხა ეს და ვუთხრათ, რომ უმრავლესობას, რომ საპარლამენტო კომისია შექმნილია, შენ გამოიძიე ბუნებრივია, დობის ეს მანდატი მათ არ გააჩნია და ჩვენ გვინდოდა საზოგადოების მონაწილეობა, ფართო ჩართულობა ამ საკითხში. ეს იქნება გამოძიებული ბუნებრივია, ეს და სხვა კიდე კონკრეტული ფაქტები, სადაც ჩვენ მივიჩნევთ საზოგადოება, რომ ხელისუფლებამ გამოიყენა ძალა საკუთარ საზოგადოებას. ეს იქნება გამოძიებული და მე ვარ ძალიან ოპტიმისტურად განწყობილი, რომ ეს საქართველოში არ შეიძლება, რომ დაუსრულოდ გაგრძელდეს ეს ყველაფერი და ვერ გაიმარჯვებს საზოგადოებაზე ხელისუფლება. სულხან, ძალიან დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ჩვენ ამით ამ დროის მოკლე პერიოდში ჩვენთვის ყველა საინტერესო და საზოგადოების ყველა საინტერესო გიმნეული თემები მიმოვიხილეთ. მადლობა იმისათვის, რომ თქვენი პოზიცია გააჟღერეთ ამ ეთერში. მე გახდით წამყვანი მურმა პატარაია. გარაგზანდებოდით.